ჩამოწოლის შედეგად 10 ოჯახი ჩაკეტილია. ჩემ ზიქით ცხოვრობს 10 ოჯახი. და ვითხოვთ გეოლოგებს, რომ ეს არ აქვს, ცხოვრება შეიძლება შეიძლება. დაწვეთილი სამუშაოებს ახლა ჩვენ დავამთავრეთ ამ ეტაპს, სადაც ახლა მეწყერია ჩამოწოლილი. გადავდივართ სოფელ კოლეჯში და არის საგზაო დეპარტამენტის ტექნიკა. გამოვიტანთ მიწის მასას, არის სად გავიტანოთ და გავხსნით გზას მოსახლეობას. დღეს დელდება კაცმედის სამუშაოები ტიკუნეთის და კოკულეთის მიმართულებით ორ ადგილას იყო ჩამოსული 500 მეტრიან მონაკვეთში და კილომეტრ ნახევარზე კიდე. სამი ერთეული ტექნიკა მუშაობს ახალშენის მიმართულებით, განახლება სამი მიმართულებით, მაგრამ იქ ჩაკეტილი არ არის ჩამონახშალების კაცმენდა მიმდინარეობს.